მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი და განსხვავებული მოსაზრებები. Ყველაფერი რაც ეკონომიკას, ბიზნესს, ფინანსებს და ჩვენ გვეხება. Რა, როგორ და ვისთვის? Ეკონომიკის მთავარ კითხვებზე პასუხი გადაცემაში ეკონომიკსი ირმა ებრალიძესთან ერთად. Დაბალანსებული კონსერვატიული თუ წინა საარჩევნო მთავარი ფინანსური დოკუმენტი რამდენად პასუხობს მომავალი წლის ბიუჯეტის ქვეყნის მთავარ გამოწვევებს და მოსახლეობის საჭიროებებს. Პარლამენტს 2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის საბოლოო ვერსია დღეს გადაეგზავნება. Პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. გამარჯობა. Ამ და სხვა მთავარ ეკონომიკურ თემებზე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია პროფესორი ვლადიმერ პაპავა. Ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. Სტუმარი ეკონომიკში. ბატონო, გამარჯობათ. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ გვითმობთ დროს. მადლობა მოწმე. Მე ვთქვი, რომ უკვე 2024 წლის ბიუჯეტის პროექტის საბოლოო ვერსია დღეს შედის პარლამენტში საღამოს 6 საათამდე, მაგრამ უკვე ვიცით, რომ პირველდელ ვარიანტთან შედარებით 165 მილიონი ლარით არის გაზრდილი და პრემიერმა გააკეთა შეფასება, რომ ეს არის დაბალანსებული და კონსერვატიული ბიუჯეტი. თუმცა ასე არ ფიქრობს ოპოზიცია და ამბობს, რომ ეს არის წინასაარჩევნო მთავარი ფინანსური დოკუმენტი. Imagram vin cu aruncă scola pe dreptmentat cine am de găbăși modis modit galvanizat. Ratovari conservatiuli. Conservatiuli e mitoro economic curizdis parametri are să cumot. Sire vidra tunda da pixir de pe economic curizda cels orietas osda sam cels osaudna niliaro es da ikne basat gat 7%. Bolșem tchoși octombrie chatuli te sari exiteli tchramia te di. Trebuie să am o cuerdă halim. Da. Așa rom amestă ședere bine după năgle bizdari ce de buli. Orieta sos da otrici bizbiujeci. Rota economicul rizda da pixire buli aris. Chut procent iz donezi anu ratcom de oprum conservatorii. Ce e baz sari masachle o baz socialura torientire buli imtorop. Tu cuerdă ședere economicul rizda. Ქვეყანაში იქნება დამატებითი შემოსავლები უკან თავრობის ნება რომ მოსახლეობას რომელსაც რა თქმა უნდა არ ულხინს გაეზარდა შემოსავლები გაეზარდოს პენსიები გაეზარდოს ხელფასები და რა ეხლა რომელიმე ოპოზიციური პარტია რო იყოს ხელისუფლებაში მოსახლეობა ქონდა შესაძლებლობა რომ მოსახლეობას გაუზარდოს შემოსავლები არ გაუზრდიდა ანუ ის რო წინასაარჩევნო ბიუჯეტი ამაში ცუდი არაფერი არ არის ეს იცით მოდი თქვათ წინასაარჩევნო გასაგებია რომ წინასაარჩევნო ნებისმიერ შემთხვევაში მეტყვის მოდის 2024 წელი როცა შემოდგომაზე არჩევნებია მაგრამ კიდევ ერთხელ კითხავს ვამ თუ კი აქვს მთავრობა შესაძლებლობა ბიუჯეტი აძლევს რომ შემოსავლები გაზარდოს არ უნდა გაზარდოს ოპოზიცია არ გაზრდიდა ხელისუფლებაში რო იყოს ანუ კონდეს შემოსავლები მოსახლეობაზე არის ზრუნებდა, ამიტომ შეიძლება მთავრობა რაღაცაში გააკრიტიკო, მაგრამ არა ამაში. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ნებისმიერი ოპოზიციური პარტია რო ხელისუფლებაში იყოს, ზუსტად იგივეს გააკეთებდა ან უარესად, ან შეიძლება უკეთესად. იმიტომ რომ თუ კი აქ ეკონომიკა იძლევა დამატებით შემოსავლებს და ქვეყანას აქვს შემოსავლები, რა თქმა უნდა, მთავრობის ერთ-ერთი გამორჩეული ვალდებულება იფიქროს თავის მოსახლეობაზე და გავზარდოს მას შემოსავლები. თქვენ ახსენეთ, რომ კონსერვატიულად დაგეგმილი 5%-იან ეკონომიკურ ზრდაზე, თუმცა აი მაგალითად წელსაც იყო შემთხვევა, როდესაც გაიზარდა მაჩვენებლები, ბიუჯეტის კორექტირება მოხდა, გულისხმობ 2023 წლის ბიუჯეტს და მთავრობა შემოვიდა პარლამენტში და შეიცვალა 2023 წლის ბიუჯეტი. აქვე ოპოზიციიდან მხრიდან ხშირად ისმის ასეთი განმარტებები, რომ ვარასწორად იგეგმება ბიუჯეტი, ვერ ხდება წინასწარ განსაზღვრა. ანუ ეს კონსერვატიული და გეგმა მოდის თუ არა წინააღმდეგობაში დავშოთ იმასთან რომ შეიძლება რომ არ დაიგეგმოს ვერ გათვალეს წინასწარ რა როგორ და რანაირად. ეს არის ჩემი აზრით ძალიან იაფასიანი პოპულისტური მიდგომა და გეტყვით რატო. მთავრობა რო ისე დაგეგმოს რომ ვერ ასრულებდეს ბიუჯეტს და ამიტომ მოხდებოდეს მისი შემცირება, მაშინ მთავრობა ყველანაირი კრიტიკის ღირსი იქნება. მაგრამ თუ მთავრობა გეგმავს ისე რომ ზდაკ ბიუჯეტში და ეკონომიკური ზდაკ რომელიც თავიდან არ იყო გათვალისწინებული ეს პირიქით არის მისასალმებელი. თანაც ავიღოთ დღეს როგორ მდგომარეობაშია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, რომელიც არის ძირითადი ნაწილი მსოფლიო ეკონომიკის. უკრაინაში ომი დასრულებული არ არის, კაცმარიცის როდის დასრულდება. დაიწყო ახალი საომარი მოქმედებები ისრაელში, ისრაელსა და ჰამას შორის. ესაც კაცმარიცის როდის და როგორ დამთავრდება. ჩვენ ყველა ვიმედოვნებთ ოპტიმისტურად უყურებთ უკრაინის გამარჯვებასაც.
optimistorat ucurept ro Israelis problemat Hamastan mimartebashi sabulo jamshi samartlianat gadaçqdeba, magram rodis gadaçqdeba, rogor ikneba aravin aruchet. Amiton igive saertashoriso savoluto fondi, romelits stilur prognozobs akveqnebs, qol kvartalurat azustebs. Ra ara profesionalebi arian savoluto fondchi. Modivat xteba ganakhleba. Modivat xteba ganakhleba da tu savoluto fondi aketebs amas da sva saertashoriso organizatsiebi aketeba. Sakartvelos mtavroba rato unda gavakritikot am kutkhit. Kidev ertkhovi miore. Ro iqos optimisturi prognozebi da isversruldebodes, ai mashin ratkma unda kritikis ghirtsia. Rogorc iqo magalitad gasuli saugonieshi 90-ian tselebis bolos. Im mtavrobashi romlits tsevris tkhini monomorchili gaqtit, mashi kho ase iqo gasakutrebda 90-ian tselebis mitsrus. Shemdeg 2000-ianis dasatskhishi byudzheti kronikulat versruldeboda. Amdom dagegmashi iqo shestoma. Ora tu udiki dagegmashi gaqro chen meti shemosavali miiqe. Shestoma ki arari pirikit ese gi mtavroba kargat mushobs ro ekonomika vitardeba. Kho, magra mak prognozis kutkhit aketeben ziritadat akcents. Prognozi gitkharit ro savaluto fondits ki qovel kvartalurat gadakhedavda, khandakhand zan seriozuli tsrulebebia da ratom kidev ertkhlo miorob. Ara prognozirebat garemashi vart. Ekhla saobari ari me12 paketze sanktsiebis shemoghebis rusetits tsinaamdek. Ეს კონიშნავს კიდევ ახალი სიტუაციის შექმნას ეკონომიკაში. Რა თქმა უნდა, ეს ყველაზე აისახება და მათ შორის საქართველოს ეკონომიკა. ხო, ნუ წინა საარჩევნო ბიუჯეტზე როცა საუბრობს ოპოზიცია, მაშინ აქცენტს აკეთებს გაბერილ ხარჯებზე, მაგალითად, სხვადასხვა პროგრამების დაფინანსება ასე კი არა, ასე უნდა იყოს. Ანუ ძირითადად პოლიტიკური შეფასებები კეთდება ამ საკითხთან დაკავშირებით. Ასე იყო მაგალითად გადამუშავებული ვერსიის განხილვისას, საკმაოდ ესეთი კრიტიკული შეჯიშვნები ჰქონდათ. Მოდით ასე ვთქვათ, რა ჩვენთვის თავი არის არა ეს ახლა ოპოზიცია იმისთვის არის, რომ ხელისუფლება აკრიტიკოს და ეს ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესის შემადგენელი ნაწილი. ხო, მაგრამ ჯანსაღი კრიტიკაც არის და პოპულიზმიც, ხო? ნუ ეს ყველა ქვეყანაში ასეა, ამერიკის შეერთებული შტატებიდან დაწყებული, ყველაზე განვითარებული ქვეყნით, სადაც ვითომ დემოკრატია არის, იქაც ოპოზიცია იმისთვის არის, რომ აკრიტიკოს ხელისუფლება. ხანდახან არის გამოითქმება საღი კრიტიკაც, მაგრამ უფრო ხშირად არის პოპულიზმი. ნუ ეს არ ახალია, განსაკუთრებით ქართულ სინამდვილესთვის. Კარგი, დაუბრუნდეთ იმ განცხადებებს, რაც გააკეთა პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე. მე ციტატას წავიკითხოთ, 2007 წელს ქვეყნის ეკონომიკა იქნება მინიმუმ 108 მილიარდი ლარი და ერთსულ მოსახლეზე გადაანგარიშები თითქმის $11,000 მიაღწევს, ხოლო წელ მომავალ წელს საუბარია $8,500-ზე. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს საერთოდ ეკონომიკაში არის ასეთი რამ, თლიან სამამულო პროდუქტი აღნიშნავს იმას, თუ რა დონეზ რამდენი რა არის ეკონომიკის ზომა. მაგრამ ეკონომისტები გარდა იმისა, რომ უყურებდნენ რა არის ეკონომიკის ზომა, უყურებენ რამდენად არის ქვეყნის ეკონომიკა განვითარებული. ეს როგორ გაიანგარიშება? მთლიანი სამამულო პროდუქტი იყობა მოსახლეობის რიცხოვნობას. და შეიძლება უცხოურ ვალუტაში გამოხატო და საუბარი არის, რომ 2024 წელს მიაღწევს მთლიანი სამამულო პროდუქტი მოსახლეობის ერთულზე $8,500. ახლა ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, როგორია ქვეყნის ეკონომიკის განვითარების დონე. მაგალითად, ყველაზე დიდი ეკონომიკა მსოფლიოში აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს. სიდიდით მეორე ეკონომიკა აქვს ჩინეთს. ანუ ეს არის მთლიანი სამამულო პროდუქტის ზომა. რამდენია ქვეყანაში წარმოებული. ხოლო როცა უნდათ რომ ნახონ ქვეყნები როგორ არის განვითარებული, აი ეს მაჩვენებელი მთლიანი სამამულო პროდუქტი გაყოფილი მოსახლეობის ერთულზე, ყველაზე მაღალი არის ლუქსემბურგში. Ანუ ყველა მოსახლეობა ცოტა. Და მთლიანი სამამულო პროდუქტი იქნება ბევრი. ამ ცირა მოსახლეობასთან მიმართებაში გამოვიდა, რომ ყველაზე დიდი ეკონომიკა კი ამერიკას აქვს, მაგრამ ყველაზე უფრო განვითარებული ეკონომიკა აქვს ლუქსემბურგს. აი ხო ჩინეთი გითხარით, ეკონომიკის ზომის მიხედვით მეორეა მსოფლიოში, მაგრამ განვითარების დონეთ 20 ოლშიც ვერ ხვდება. დრო გაიყოფა მოსახლეობა. ჩვენ შემთხვევაში მოსახლეობაც მცირეა. მოსახლეობა მცირეა და ეკონომიკაც, მაგრამ მზარდია, სწორედ ამაზე ლაპარაკი, რომ მთლიანი სამამულო პროდუქტი იზრდება. მთავარი არის, რომ ამ შემთხვევაში მნიშვნელი არ მცირდებოდეს. ანუ მოსახლეობის რიცხოვნობა არ მცირდებოდეს. მოსახლეობის რიცხოვნობა უნდა იზრდებოდეს, მაგრამ უფრო მეტად უნდა იზრდებოდეს მთლიანი სამამულო პროდუქტი და ეს არის
შემთხვევა, რომელიც არის მისასალმები. თავარი მაჩვენებლები, რაც ბიუჯეტში არის ჩადებული, მათ შორის ბიუჯეტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი, ბიუჯეტის დეფიციტი 2.5%, 38% არის მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში მთავრობის ვალი. ეს კარგი მაჩვენებლებია მოსახლეობისთვის, რომ განმარტოთ. ანუ რას ნიშნავს ის, რომ დეფიციტი არის დაბალი ბიუჯეტში? დეფიციტი არის დაბალი, ეს ნიშნავს, რომ დეფიციტის დაფარვის წყაროები შეიძლება იყოს არა ინფლაციური, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რას ნიშნავს. როდესაც ბიუჯეტში დეფიციტი არის მაღალი, მთავრობა ეძებს, როგორ დაფაროს ეს დეფიციტი, ან უნდა აიღოს ვალი, როგორც ეს საგარეო ვალი, რომელიც ვალდდის, ან უნდა ქვეყნის შიგნით ისასხოს და რა თქმა უნდა ცუდი არის, თუ ისასხულობს ცენტრალური ბანკიდან, იმიტომ რომ ეს არის ფულის გამოშვება, რომელიც საბოლოო ჯამში იწვევს ინფლაციას. ამიტომ რაც უფრო მცირე არის დეფიციტი, მით უფრო ადვილია ამ დეფიციტის დაფარვა. ნაკლები ჭირდება სახელმწიფოს, ნაკლები ჭირდება მთავრობას, მოიზიდოს ვალი, აიღოს დამატებითი ვალი. რაც შეეხება სახელმწიფო ვალის თანაფარდობას ლიან სამომავლო პროდუქტთან, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მაჩვენებელია. იცით, ასეთი სტანდარტი არის, რომ თუ ეს ვალი არ აღემატება მთლიანი სამომავლო პროდუქტის 60%, ეს არის ნორმალური. ახლა გაჩნდა ახალი ზღვარიც, რომ იყოს არა 60, არამედ 77. მაგალითად, ნობელის პრემიის ლაურეატი პოლ კრუგმანი თვლის, რომ საერთოდ რომ გადააჭარბოს და არა უმეტეს 20% იყოს, ეგეც არ არის საში. ჩვენს რეალობაში იყო, რომ ზღვართან იყო მიახლოვებული. რა თქმა უნდა, კოვიდის პერიოდში სწორედ, იმიტომ რომ ახეთ კოვიდის დროს რა მოხდა? ინფექცია რო არ გავრცელებული იყო კოვიდი, ადამიანებს შორის ურთიერთობა შეზღუდა. ადამიანებს შორის ურთიერთობის შეზღუდვამ გამოიწვია საწარმოების გაჩერება, ეკონომიკის მთელი რიგის სექტორების გაჩერება. ანუ ის რაც ის ფირმები, რომლებიც იხდიდნენ ბიუჯეტში გადასახადებს, ვეღარ იხდიდნენ, იმიტომ რომ გაჩერდნენ. თავრობას გაიზარდა ხარჯი სამედიცინო მომსახურებაზე, სხვანაირად შეუძლებელი იყო. ამან გამოიწვია ბიუჯეტის დეფიციტი და ქვეყანამ აიღო დამატებით საგარეო ვალი. ამან გაზარდა. და შემდეგ უკვე, როდესაც ქვეყანა წავიდა კოვიდ პოსტკოვიდურ პერიოდში, გახსოვთ, იყო პერიოდი, როდესაც ღარიბაშვილის მთავრობა ევროკავშირიდან ასაღებ მორიგ ტრანზზე უარი თქვა. არ გჭირდებოდა. და მართლაც ამან გამოიწვია ის, რაც გამოიწვია, შემცირდა საგარეო სახელმწიფო ვალის მიმართება მთლიან სამომავლო პროდუქტთან. 38% საკუთრებით ნორმალურია, ამის მომსახურება საქართველოს ეკონომიკას ძალუძს. რაც შეხება პრიორიტეტებს, რამდენად სწორად არის გადანაწილებული ბიუჯეტში პრიორიტეტები? ყველაზე ახალი ამბავი არ არის ის, რომ ჩვენი ბიუჯეტი არის სოციალურად ორიენტირებული და ყველაზე მეტი თანხა მიდის ჯანდაცვაზე, შემდეგ განათლებაზე, ინფრასტრუქტურაზე. აი ახლა ამჯერად როგორ არის განაწილებული? სწორად არის თუ არა გათვლა გაკეთებული? ჩვენ გვაქვს ერთი პრობლემა. ჩვენ გვაქვს საკმაოდ მაღალი ეკონომიკური ზრდა, მაგრამ ამ ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი ხარვეზე არის ის ჯერჯერობით, რომ ეს ეკონომიკური ზრდა არ არის ინკლუზიური. ანუ მოსახლეობის ჩართულობა, ახალი საწარმოების შექმნა, ამოქმედება გვაქვს, მაგრამ არა იმ დონეზე, რომ ეს იყოს გადამწყვეტი. და აი ბოლო მაჩვენებლების, რომელიც საკსტატმა გამოაქვეყნა, იქაც ჩანს, რომ გადამამუშავებელი მრეწველობის ხვედრი წელი ამ ზრდაში არ არის იმ დონეზე, როგორც არის დაუშვათ ფინანსური სექტორი. რის ხარჯზე იზრდება მაშინ ჩვენი ეკონომიკა? საკსტატმა გამოაქვეყნა ფინანსური სექტორის სადაზღვო სექტორის განვითარების ხარჯზე. ცუდი არ არის, მაგრამ უკეთესი იქნებოდა, რომ გადამამუშავებელი მრეწველობა იზრდებოდეს უფრო მეტი ტემპით. მიგრანტების ეფექტი როგორია ამ შემთხვევაში? მიგრანტების ეფექტი რა თქმა უნდა არის, მაგრამ ეს დროებითია. ისეთ რო იყო ტალღა და შემცირდა, მაგრამ კიდევ ერთხელ, აი როდესაც გადამამუშავებელი მრეწველობა იქნება უფრო სწრაფი ტემპით განვითარებადი, რომელიც საფუძველი არის ახალი საწარმოების შექმნა, მრეწველობის განვითარება, რა თქმა უნდა, მოსახლეობის ჩართულობა მერტი იქნება და იქნება ინკლუზიური ეკონომიკური ზრდა და ამას იგზნობს ყველა. მაგრამ მეორე მხრივ, რადგანაც ზრდა არის ამან მის ქვეყანას დამატებითი საბიუჯეტო შემოსავლები, საგადასახადო შემოსავლები. ეს შემოსავლები იხარჯება იმისთვის, ისევ რომ მოსახლეობას დაეხმაროს სამართულ ვითარებაში. რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, კი, ფორმალურად წინა საარჩევნო წელია, მაგრამ რომ არ იყოს წინა საარჩევნო წელი, რა სხვა წლებში თავრობას არ გაუწევია დახმარება, ისიც რომ ყოველწლიურად ხელფასები იზრდება 10%, ესეც სხვა არ ახალია. პენსიების ზრდა ეს კანონით არის გათვალისწინებული და მინიმუმ ხელფასების უნდა გაიზარდოს. ჩადებული იყო წინა წლის ბიუჯეტში, ისიც წინა საარჩევნო წელი ხო არ იყო. ამიტომ როცა თავრობას აქვს შესაძლებლობა, ამას აკეთებს მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად ეს მისასალმებელი.
თუმცა ინფრასტრუქტურულ პროექტებშიც არის და გათვალისწინებული. განათლებაზეც მიდის ძალიან დიდი დაფინანსება. განათლებაზეც მიდის საკმაოდ კარგი დაფინანსება. ერთადერთი რაზეც მე ვისურვებდი მეტი ყურადღების მიქცევას, როცა საუბარია განათლებაზე, აქ როგორ წესი არ იგულისხმება მეცნიერება. ამ შემთხვევაში არ არის რდა 2025 თქვენ მეცნიერებათა აკადემიის წევრი ხართ და მე ვერ გეტყვით ახლა მეცნიერებათა აკადემიას ეს ერთი მხარე არის, მე ზოგადად თლიანად მეცნიერებაზე ვიღებ. რა თქმა უნდა მეცნიერებათა აკადემიის მიმართ მთავრობის ყურადღება ბოლო პერიოდში არის გაზრდილი და ეს მხოლოდ მხოლოდ მისასალმებელია. მაგრამ თლიანად თუმცა პარლამენტში მეცნიერებათა აკადემიას ძალიან დიდი მოწინააღმდეგები იყავს ამ ოპოზიციის სახით, ამბობენ რომ რასაკეთებენო, რისთვის არიანო. ძალიან ხავს ახლა მინისტრები და ნაცები აკადემიას და მეცნიერებას და მწერალთა კავშირს და ყველა ინტელექტუალურ ცენტრს. სახელმწიფოს არ ვიტყვი, მაგრამ გეცოდინებათ ვინ არის თქვენი მთავარი ოპონენტი. ყველა ებრძოდნენ, ებრძოდნენ ინტელექტუალურ სფეროს, ასე რომ მტერი თუ ყავს ნაცების სახით და ან ნაცების ყოფილი თუ მოქმედი თუ იდეურად ნაცის წარმოადგენელი სახით, ეს მეცნიერებს მხოლოდ და მხოლოდ გვაძლიერებს. მეტი არაფერი. მაგრამ პრობლემა არის ის, რომ თვითონ სამეცნიერო სექტორს სჭირდება მეტი დაფინანსება და მეტი ყურადღება. არამარტო განათლებას, იმიტომ რომ ერთი არის ყავდეს კარგი მასალებელი, რომელიც ვერ გეყოლება თუ არ გეყოლება კარგი მასალებლის მასალებელი. ხოლო პარლამენტში პოლიტიკური პროცესია, პოპულიზმია და მეტი არაფერი. და კიდევ ერთი რამ, ნაცებს ყოველთვის ის ყალი კონდა დადებული სახელმწიფო კონებაზე, სადაც იყო სამეცნიერო პროფილის ინსტიტუტები გათავსებული. ხოდაშურს ესეთი იდეაც გაჟღერდა, რომ რა ეს შენობა, რომელიც რუსთაველზე მდებარეობს მეცნიერებათა აკადემიას. ხო, იმიტომ რომ ის გავანადგუროთ ყველაფერი. არა, ითქვა რომ ეს ტურისტულად თავისეთი ადგილია და ჯობია რომ სამეცნიერო მეცნიერები გადავიდნენ სხვა ადგილას. ორი შენობა, სადაც ყოფილი იმელი შენობა, ახლა სასტუმრო რო არის. მაქსიმანობაში სანამ შევიდოდა ეს ნაცების დროს მოხდა მისი პრივატიზაცია. თუმცა თავიდან დაგეგმილი იყო რომ ყოფილი იმელი შენობაში უნდა გადასულიყოს საგარეო საქმეთა სამინისტრო 10 მილიონი დაახარჯოს. ვითომ გაარემონტეს, შემდეგ მოახდინეს პრივატიზაცია. შემოუშვეს ინვესტორი და ეს ინვესტორი თავიდან აძლევდა აკადემიის შენობას. ინვესტორმა აკადემიის შენობა რითი გადარჩა იცით? ინვესტორმა დაიწუნა ეს შენობა, რომ საპარკინგე ადგილი არ არის. მანქანების გასაჩერებელი. ამი დაიწუნა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოდით გავანადგუროთ, რომ არც სამინისტროები იყვნენ ქალაქის ცენტრში, არც არაფერი არ არსებობდეს ნორმალური. რაღაცა ხონდა იყოს ის, რაც გამოსახავს გარკვეულ სახელმწიფოებრიობას ქვეყანაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მეცნიერებათა აკადემიაში რა კეთება და როგორ კეთება, ემსჯელობის სხვა საგანია, მაგრამ ეს უნდა შეაფასონ თვითონ მეცნიერება და არა პოლიტიკოსებმა, რომლებიც ძალიან ძალიან შორს დგანან მეცნიერებს. გასაგებია. რა შეიძლება პრიორიტეტებს, ანუ თქვენ ამბობთ, რომ სწორად არის გადანაწილებული თქვენი მოსაზრებით. ჩემი შეხედულებით, დღევანდელ ტურბულენტურ გარემოში, უბრალოდ კონფრონტაციულ გარემოში, რომელიც თავსოფლიოშია, როცა უკრაინაში ომი დასრულებული არ არის, როცა ინფლაცია დღეს კი მაღალი აღარ არის, მიზნობრივ მაჩვენებელზე დაბალია, თუმცა საფრთხეები, რომ ინფლაცია გაიზარდოს, მაღალია, იგივე იმავე იმ პროცესის გამო, რაც მიდის ახლა დღეს ისრაელში და ღაზა სექტორთან მიმართებაში. არის საკმაოდ მაღალი ალბათობა და ამაზე წერენ დასავლელი ეკონომისტებიც, რომ ნავთობის ფასემ მოიმატოს, რაც უშუალოდ აიმახსახება ხარჯების ზრდაზე, ხარჯების და იწვევს ხარჯების დიდ გამოწვეული ინფლაციას. ამიტომ ამ ვითარებაში მთავრობის ორიენტაცია, რომ მოსახლეობას მეტი სოციალური დახმარება მისცეს, ეს მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელია. თქვენ ახსენეთ ნავთობის ფასები და ბოლო პერიოდში საკმაოდ გაიზარდა საქართველოში ბენზინზე ფასი. ეს მხოლოდ აიხსნება საერთაშორისო ბირჟებზე არსებული ვითარებით და იგივე ლარის კურსთან დაკავშირებითაც უნდა გკითხოთ, ბოლო პერიოდში ლარი მკვეთრად უბასურდება. Ну, ეს ძალიან კარგი კითხვაა, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში არის საკმაოდ ესეთი მკაცრი პოლიტიკა გატარებული, რომ ინფლაცია მოტოკონ ძირი დოლარის მიმართებით. ეს გლობალური ტენდენცია, ამას ეძმატება ის, რაც არის საკმაოდ მაღალი რისკები, განუზღურლობა მაღალი. და როცა ახლა დღეს უკვე საუბარი არის დასავლეთ ამერიკის შეერთებული შტატების თავკაცობით, შემოიღოს მე-12 პაკეტი რუსეთის წინააღმდეგ სანქციების, ეს უკვე ახალი რისკების წინაშე აყენებს მსოფლიო ეკონომიკას და ეს როცა რისკები მიიზრდება, რა თქმა უნდა, ეს აისახება
გაჩვილით გორძდა ეს აისახება ინფლაციაზე. ამ ვითარებაში მთავრობის ორიენტირება რომ მოსახლეობა სოციალურად დაეხმაროს არის მხოლოდ და მხოლოდ მისაზე. Რაც შეეხება ნავთობ ბენზინის ფასებს, უნდა მოსალოდნელია რომ კიდე გაიზრდება თქვენი საუბრიდან გამომდინარე და იმ პოლიტიკიდან რასაც ამერიკაში არაბული სამყაროს გადაწყვეტილება, იქ ოპეკის ქვეყნების გადაწყვეტილება, როგორ იქნება მასთან მიმართებაში თუ რა სცენარი წავა შემდგომში საომარი მოქმედებები ის რაც ჩვენ ვიცით რომ დღეს არის დროებითი ზავი და ასე ვთქვათ დათხოვებული ადამიანების გაცვლა მაგრამ ისრაელის ოფიციოზი აცხადებს რომ ეს დროებითია და ომი აუცილებლად გაგრძელდება. რა შეხება ლარისკურს? ლარისკურსაც გითხარით, ლარისკურსი დოლართან მიმართ თუ დოლარი მყარდება მთელ მსოფლიოში, ის გამყარდება საქართველოში. და ამას სეზონური ფაქტორი არ ემატება ამ შემთხვევაში წინა საახალწლო პერიოდის გულისხმობს. სეზონური ფაქტორი დაემატება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ განსაკუთრებით მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც იღებს ფულად გზავნილებს თავის ნათესავები და რომლებიც არიან ქვეყნიდან გასულები, ამ ფულად გზავნილები რა თქმა უნდა უცხოურ ვალუტაში, ამ გზავნილების გარკვეული ნაწილი წავა სამხმარებლო ბაზარზე, ანუ დოლარების მიწოდება გაიზრდება, თუმცა იმავდროულად მთელ რიგ პროდუქტებზე, რომელიც სახალხო სუფრისთვის არის განკუთვნილი, ასები მოიმატებს, იმიტომ რომ მოთხოვნა გაიზრდება. და ეროვნულ ბანკთან დაკავშირებითაც მინდა კითხოთ, ეხლა მართალია აჟიოტაჟი ჩაცხრა და ჩვენ გვახსოვს ის ნებათა ღელვა, რაც ხდებოდა ერთი თვის განმავლობაში, ერთი თვის წინ ეროვნულ ბანკში, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ ახლა ეროვნულ ბანკში, ეროვნულ ბანკს არ ყავს ვიცე-პრეზიდენტი. ანათი თურნავ ასრულებს მოვალეობას, მაგრამ ვიცე-პრეზიდენტებმა დატოვეს თავიანთი. ძალიან დიდი შეცდომა დაუშვეს, იმიტომ რომ მათ მიიღეს არამსწორი გადაწყვეტილება, იცით, როცა შენ გაქვს ისეთი პასუხისგებლობა, რომ ხარ თანამდებობის პირი, თანარჩეული, რთული პროცედურით, ჯერ პრეზიდენტმა უნდა წარადგინოს, მერე პარლამენტმა დაგამტკიცოს, მერე ცალკე უნდა გახდე თანამდებობის პირი ან პრეზიდენტი ან ვიცე-პრეზიდენტი. ეს დიდი პასუხისგებლობაა, იმიტომ რომ საბანკო სისტემა ლარი, ეს არ არის რომელიმე პოლიტიკური ძალის, ეს მთლიანად ქვეყნის არის. ნებისმიერ ოპოზიციურ პარტიას, რომ ფიქრობს ხელისუფლებაში მოსვლას, ლარი არ ჭირდება, საბანკო სისტემა მდგრადი არ ჭირდება. ამიტომ ჩემი ღმერთმაცემენით მათ დაუშვეს, ისინი უფრო პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღეს და ნაკლებად პროფესიული შეცდომა, მაგრამ ეს უკვე ჩავლილი მატარებელია. ამ ვითარებაში კი რა შეიძლება ითქვას, რა თქმა უნდა, ხალბატონ ნათიათურნავა საკმაოდ რთულ მდგომარეობაშია, მაგრამ სწორედ მისი მდგომარეობიდან გამომდინარე საკმაოდ კარგად არწმებს თავს დაკისრებულ მოვალეობას. დოლართან დაკავშირებით კითხე და გეტყვით, გუშინ მიღებული გადაწყვეტილება, რომ სავალუტო რეზერვები 25%-დან 20%-ამდე შემცირდეს, ეს სწორედ იგივე გადადგმული ნაბიჯებია, რომ თუ საბანკო სექტორს დაჭირდება, გაიზარდოს დოლარის მიწოდება ბაზარზე, რომ ლარის კურსი თუ იქნება ლარი გაუფასურებადი, იყოს ეს თანდათანობითი პროგნოზირებადი და არანახტომისებური. და ეს მოსახლეობის, ანუ ფული გაიაფთება ამ შემთხვევაში, გულისხმობ სამომხმარებლო სესხების პროცენტს და იპოთეკას და ასე შემდეგ. ეს ეს ერთ-ერთი ყველაზე მაღალი საპროცენტო განაკვეთი რა თქმა უნდა, ეს ასე არის, რო არ იყოს მაღალი საპროცენტო განაკვეთი ცენტრალურ ბანკს, უბრალოდ ეროვნულ ბანკს არ აქვს სხვა ინსტრუმენტი ინფლაციის მოტოქვის. მაგრამ ახლა ინფლაცია და მიზნობრივზე დაბალია. უნდა შერბილდეს თუ არა პოლიტიკა? იცით, მონიტარული შერბილა კიდევაც, მაგრამ მომასახეთ. ხო, და გეტყვით რატომ და სიფრთხილით აკეთებს და სწორედ იქცევა, მე რო ვიყო მის ადგილზე ასევე მოიქცევდი. პროგნოზები არის, არაპროგნოზირებად გარემოში ვცხოვრობ. არავინ არ იცოდა და არავინ არ ელოდა, რომ უცებ ჰამასი თავს დაესხმებოდა სამხრეთ ისრაელში განთავსებულ მოსახლეობას. არავინ არ ელოდა მას, ასეთი მასშტაბიანი ომი რო იქნებოდა ამ რეგიონში. არავინ არ იცის პროგნოზი რა მასშტაბის შეიძლება გახდეს ეს ომი და კიდევ ერთხელ მეორებ, იქ არის ნაფთობ წარმოებელი ქვეყნები, ნაფთობ ექსპორტიორები. ისინი რამდენად იქნებიან ამ კონფლიქტში პირდაპირ ან ირიბა ჩართულები, მათ შორის რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ ნაფთობის მოპოვებასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია. უკრაინასთან ომი როცა დაიწყო რუსეთმა, ამერიკის შეერთებული შტატებმა მიმართა თავის ერთ-ერთ მნიშვნელოვან სტრატეგიულ პარტნიორ საუდის არაბეთს და სთხოვა, რომ გაეზარდა მოპოვება. მოპოვება, რომ ნავთობის ფასები არ წასულიყო მაღლა. საუდის არაბეთმა რა გააკეთა? პირიქით შეამცირა მოპოვება. ხელი შეუწყო რუსეთის ეკონომიკას. ახლა ვნახოთ რა ხდება. ბრიქსი ფართოვდება, იანვრიდან იქნება ბრიქსი პლუსი და იქ წევრიანდება ორი ისეთი სახელმწიფო, რომელიც ერთი ამერიკის მომხრედ ითვლება და მეორე მოწინააღმდეგე. საუდის არაბეთი და ირანი ორივე შედის, ორივე ნავთობმოპოვებული ქვეყანა.
გადაწყვეტილებებს მიიღებენ, ამის პროგნოზირება შეუძლებელია. ამიტომ საქართველოს ეროვნული ბანკი, რომელიც ამ საერთაშორისო ეკონომიკაში ძალიან მცირე მოთამაშია, ძალიან მცირე მოთამაშია. Ისი გადაწყვეტილება რომ ფრთხილია, რა თქმა უნდა, გამართლებულია. Ну, майнц არაპროგნოზირებადი გარემო ხდება გამომდინარე საგარეო ფაქტორებიდან. Რა თქმა უნდა, საქართველოს როგორც ეკონომიკური პროცესებით, ძალიან ეკონომიკის სკორე დიდად არის დამოკიდებული საგარეო ფაქტორებს. Დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ვლადიმერ პაპავა პროფესორი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით დაბრუნდებით. Მადლობა.